In Dundurwee? Yes. Good. It's recording now. Oh no. Yeah. You must run, okay? Run. Okay. Run. Can I swap pants? Yes. Thank you. No, don't sit. Yeah? Just run. Okay. Ასაჟირები გადაიყვანოს ხიჟინაზე, როგორ გაიგეთ? Thank you.
ვინც დაstartავს ხიჟინიდან ყველა მდიდრი სიმაღლეზე. ვაკო ამ ქართველმა რა მე მაიმენა მარტო ვაკოსთან მინდაო რა და დამალაპარაკე და ელოდიმენ დაჭდება.